მეშინია წივ კეთით დანღესთან აი შვილიშვილი მაყოფილიყო ვერ ავდგებოდი და მეშინია წაქცევის მეშინია ადაუმახინჯდე მოსავლელი აგავხდე მარტო იმას ვეხვეწები მე ამდონი მა მაცოცხლე და ღმერთო ისე მოვკდე მე მოსავლელი და დაგლახებული აწივდი მე ჩემ ქმართან ქალო გტოვდა მებრალები ქალო გტოვდა ვუთხარი გავეთხუები-მეთქი თქვენთან ბოდიში შვილებით ხა და ბადიში ხოლე კურცხლები წამოუვიდა და არა ვუთხარი არ შეგაჭმევ სირცხვილ მიწაში ამფერი ქმარი ვუთხარი და ჩემ ამ ჩემ ძმებთა ჩემ ჭირი შოფალს არ ვაჭმევ სირცხვილ და მე მაგას არ ვიკადრებ-მეთქი გუხარდა და დამლოცა არა გტოვდა მებრალებიო გტოვდა მებრალები გამტია და რადაკ კაი ტკბილე ცოლქმობა ჰქონდა ტკბილი რუმიტყვი იმას ჩემთვინ არ უკადრებია და მე მისთვინ ამიკადრები ჩვენს იქით კანტორა იყო სკოლა იყო და გევრიდი გამოვლი გეაძა გამეაძა და ალბათ შემიყვარდა რა ვიცი ახლა და მარა მაშინ სიყვარული სირცხვი იყო ახლა უმარი მაშინ ვერ შეყვარებდი მარა მოგწონდა ერთმანები და რა ვიცი გაკეთდა საქმე და მანაც კაი ბიჭო ლამაზი ქმარი მყავდა მეც ქმარი არ მეშიზმება რატომ ხათრი იჩება რა უნდა ვიცი ყველაფერი კაი მქონდა სულ თეთრი კაბა კაი ტუფლები რა ვიცი და ხო კაი თეთრი ფატა თეთკაბებს ვიცვევდით წითელკაბებს შევკერევდით ზედაებში უკერევდით რა ვიცი და რას ვიცეკვებდი რომელი ქალი იცეკვებდა მე არ გემეცჩიდა და არ მეცეკვა არა ციცვი ვერ გევდოთ იმ ფერით მა მყავდა ფუ ვერდიელა პაიკებოდი დამძმანი მყავდა რას შენთან შვიდობა ქმარი შვილი დედმამა ძმები ერთი და ერთი მყავდა და ძმა სამი ეოეთი ბიჭი მყავს ახლა და ხუთი გოგო. ქმარი ხელს მიწყობდა მეც გავზარდი. დევძინებდი მან გარწობდა ციტყვაზე. იტირებდა გარწობდა რა ვიცი და ამდენი შვილების გადავწაი საქმე არა. შორია მარა ლამაზი სოფელია. იქით სოფელი აქით სოფელი ძეი სოფელი და რა ვიცი ამფერი ადგილია ინჭვირეთი. ინჭვირეთ დევბადე, ინჭვირეთ გევზადე, ის ვიყავ გათხრებული. ხო და მერე გადმეუბარგეთ აქ. ყველაფერი გქონდა თუთუნ ვაკეთებდით, ჩასკრებდით, რა ვიცი, ყველაფერს ჩაქმოვდით. ბახმაროს მემთევრა, შედრეკით ვებნევით, ორდელდას მემთევრათ ვიყავი. მერე ბახმაროს სახლი მაქვს, დასასვენებლად ვიარებით. ია ყველ ცხენებს მომკიდავდი წევყვე წევღებდი ბარში ჩვანიდან აგი და აღმა მიხვალ თავდაღმაცა მოე ახალობიას ვაკეთებდი კაკალობიას ვაკეთებდი კორკოტი ვიცოდით გაგონილი გაქ და ამფიდა კოფესა ტაულე ტკვილცა ჭამ რა ვიცი ტელევიზორსაც უყურებ დაწოლამდი შვილებთან დავიდები ძალთან აგე პატიშის ქალთან შვილის ქალთან და ვარასი და ამასაც ჩამოუყვები ბაღნებს ლეტიად სამალიოტი ლეტიად კაფტიცა ამიგაში შეუტი ნაში გრანიცა ახლა ჩემ ბაბულში ვარ ნეტერევის სამოუკდე რა ფენა მოუკდე მე შილია წევქცი არ დაუმახინჯდე და ვარასი ჩემ ბურანში ვარ და